ბატონო. მათ პირველში მაყურებელს უთხრათ და უკაცრად ამ დისკის დავასრულებ ძალიან კი ბატონო ნანიზე. ნანი ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ მიიღეთ ამ პროექტში მონაწილეობა. აგრეთვე ერთხელ თქვი მარა კიდე გავემეორებ სხვა ინტერვიუში თქვი ამ დისკში შევიდა ესეთი დიდი მხატვრის თენგიზ მირზაშვილის ზე ფილმი მე გავაკეთე და ეს კადრები ფუჭდებოდა და ნანისთან წამომცდა და ეკას დაარეკინა და ფული გამო ეს და მე აღვადგინე ეს და დანი ეკა დიდი მადლობა აი ეს ფილმი რო არის ჩუბჩიკასი ეს თქვენი დამსახურება ნაწილობრივ ძალიან კარგი ადამიანია ქალბატონი და ჩვენ კიდევ ერთხელ მოგი მივულოცავთ მას მაგრამ ამ შემთხვევაში ქართული სერიის დედოფალს რომელზეც ოდნა მოგვიანებით აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენ თუმცა ახლა თქვა კონკრეტულად ამ დისკზე ქალბატონი ნანის რო შევხვდებით უკვე ამ შესახებ დავიგეთ თუმცა ალბათ ჩამონათვალი დიდი აი კიდევ ვის ვიხილავთ ამ დისკში ა ეს არის როგორიც იმ ავარი ფილმი არის ფილმი და დანარჩენი მართლა ვიდეოებია პატარა კინოლექსი ვიდეოები და მთავარი ფილმი 40 წუთიანი რომელსაც მე 3 წელი ვიღებდი ორი ბუმბერასი მართლა თანამედროვე